იმისავით არ გეგონოთ რა გოგომ გიღალატა და ეხა ჯიმში წახვალ უკეთესი გახდები. არა. აქ ბევრად მძიმედ არის საქმე. რომელიც გააცნობიერებს რომ დაუნ ოპოზიციას ავყევი, რომელმაც იცოდა რომ ყველაფერი ესე დასრულდებოდა უშედეგოდ. და მეც ციხეში მოვხდა რომ ახალი არჩევნები არის ერთადერთი მოგვარება ამ პოლიტიკური კრიზისის. და ნუ მოკლედ სანქციები 1000 მუქარა რამე რომე მოკლედ ევროპარლამენტმა ოფიციალურად გამოაცხადა რომ არა მორჩა არალეგიტიმური მთავრობა არის. ახლა გადავხედოთ აი ამ სანქციებს. ხომ ვიცით დაახლოებით რა სანქციებზე მიდის საუბარი, რა ტიპის სანქციებზე. ეგ კარგი არის თუ არა? პირდაპირ გეტყვით რომ არ არის. რატომ არ არის? იმიტომ რომ თუ კი გჯერათ რომ ოცნება ძარცვავს ქვეყანას და რომ ოცნებისთვის ფინანსები მნიშვნელოვანია და მაგ ფინანსებს წაართმევთ საზღვარგარეთ სიტყვაზე, ნუ ერთ-ერთი ნაწილი სანქციის. თქვენი აზრით მაგ ფინანსებს საიდან აინაზღაურებენ? საიდან აინაზღაურებენ? ეგეთი ვარიანტი არ მოუვიდათ თავში, რომ საქართველოს დაძარცვავენ. რომ ფინანსური საფრთხე თუ შეექმნათ, აქ მიხედავენ მაგ ყველაფერს და ქვეყანას დაძარცვავენ. აი, ეგეთი ვარიანტი არ მოსდით ნეტა თავში. და მეორე ვარიანტი, რომ ჯერ ერთი უაზრობა არის, როცა მართველ ჯგუფს ასანქცირებ, იმიტომ რომ მართველ ჯგუფს მართლა რაღაც სასწაული სანქცია თუ არ იყო, ვერაფერს ვერ უზამ. სანამ მთავრობაში არიან და თუ ასევე გჯერა, რომ ეს მთავრობა არალეგიტიმური არის და არალეგიტიმურად მოიგეს არჩევნები და მიითვის ეს ძალაუფლება, სანქციები რა ეფექტი ექნება სანქციებს ეგეთ ბოროტ მთავრობაზე? ორი გეტყვით მოდი დებილებო. ერთი ის რომ უარესად დაძარცვავენ ქვეყანას და მეორე ის რომ ძალაუფლებას უფრო ჩაებღაუჭებიან და არ გაუშვებენ ბევრად დიდი ხნით. აი ამდენს ვინმე იაზრებს, იმიტომ რომ ბევრი არ არის. პირდაპირი გაგებით სამი წინადადება არის და მალევე და მარტივად შეიძლება რომ მიხვიდე მაგ აზრამდე. აი ამ ორ რამეს ვინმე იაზრებს? იმიტომ რომ ორი ვარიანტი არის, ან მოქმედება არის იდიოტური, ან აჭარბებთ, როცა გამოგყავთ ეგეთი შავები. არ ვიცი მართლა ამ ევროკავშირს რა დაემართა, ეთყობა ზედმეტად ინკლუზიურები გახდნენ და ზედმეტად ბევრი ლამაზი კომპლექსიის ადამიანი მიიღეს და უბრალოდ სრული რითარდები გახდნენ. მაგრამ ზუსტად აი ესეთი სირობებით კარგავენ ამერიკის პატივისცემასაც და ზოგადად საკუთარი წევრების პატივისცემასაც. საკუთარი წევრებისგან. აირჩიეთ რა, ან ძალიან ცუდი მთავრობა არის, ან აჭარბებთ. იმიტომ რომ ოპოზიციაც ეგრე არის პოლიტიკური, რომ გეგმა არა აქვთ. ხალხს უაზრო დაჭერინებენ, ახალგაზრდები უბედურდებიან, წლები მიდიან ციხეში. გეგმა არა აქვთ, არანაირი მიზანი არა აქვთ. მაგრამ რო კითხო მიზანი ის არის, რომ აი დაინიშნოს ახალი არჩევნები. თუ გგონია რომ მართლა ეგეთი ბოროტები არიან და ეგეთი კაციჭამიები ხომ იციშე დაუნო რომ ეგ არ მოხდება, რო არ გეტყვის ბიძინა რომ აბა ხელახალი არჩევნები ხალხ ნუ გამოდით. ანუ ევროკავშირი თუ ასეთი დებილი აღმოჩნდა და კონტრაპროდუქტიულ რამეს აკეთებს და არა ისეთ რამეს, რაც რეალურ დემეჯს მიუტანს ოცნებას, რეალურს. და არ გააუარესებს ჩვეულებრივი რიგითი ქართველის ცხოვრებას. თუ ევროპარლამენტი ეგეთ დებილურ შეცდომებს უშვებს, ქართული ოპოზიციისგან რას უნდა ელოდო? და მალე ის ტალღაც წამოვა რა, რომ ეს ახალგაზრდები, ვინც პოლიტპატიმრები, ვინც დაჭერილები არიან და სიცოცხლე გაიუბედურეს იმის მიუხედავად რომ გეგმა არ ყოფილა არანაირი და სულტყუილად გაიუბედურეს რა, იმიტომ რომ ზოგი უნდა წავიდეს ციხეში, გამოაკლდეს ოჯახს, შვილებს, არ ვიცი, განათლებას, სამსახურს, იმას, ამას, უნდა ჩარეცხონ რა, კარგი პორცია ცხოვრების და ნუ ისეთ დროში ვცხოვრობთ, როცა 2 წელიც კი ბევრი არის, 2 წელიც მორჩა უკვე, 2 წელიწადში რობოტები გვეყოლება ხო სახლში.
უნდა ჩარეცხონ ცხოვრების წლები და მერე გამოვლენ და ეგ იქნება, ვერ დაადანაშაულებ ხოლმე რიგით ადამიანს, რესენტიმენტით სავსე ხალხი, რომელიც გააცნობიერებს, რომ დაუნ ოპოზიციას ავყევი, რომელმაც იცოდა, რომ ყველაფერი ესე დასრულდებოდა უშედეგოდ და მეც ციხეში მოვხვდი და მაინც არაფერი არ შეიცვალა და ეგეთ ადამიანებს ექნება ძალიან მძაფრი ზიზღი და ეგ ზიზღი და რესენტიმენტი და უნდა გაუგოთ. მაგ რესენტიმენტით და ზიზღით სწორედ ეს პოლიტპატიმრები მერე სად წავლენ, რას შეუერთდებიან და მაგ ზიზღს როგორ მოთოკავენ, ღმერთმა იცის რა. არავის არ გეგონოთ თავი რაღაცა ანგელოზები, რო გაგიშვან ციხეში და მერე გააცნობიერო, რომ ციხეში წახვედი, მაინც არაფერი შეიცვალა და ყველა დაპირება ცრუ აღმოჩნდა. მერე ღმერთმა იცის რა ჯანდაბას იზამ რა, ნებისმიერი შეიძლება გატყდეს ეგეთ მომენტში, ეგეთ იმედგაცრუებაში. იმისავით არ გეგონოთ რა, გოგომ გიღალატა და ეხა ჯიმში წახვალ უკეთესი გახდები, არა, აქ ბევრად მძიმედ არის საქმე. და ამით ევროპარლამენტმა მართლა უარესი რამე გააკეთა. აი მართლა ჩაც ვთხოვ რომ არ ვიცი მითხარით აი ხლა მე რაც ვთქვი ბოლო 20 წუთის მანძილზე სად არის აქ ლოგიკური შეცდომა, სად გაიპარა რაღაცა ისეთი, რაც გამოვტოვე. მართლა მაინტერესებს. დაიმონს საუბრობთ ბატონო ნიკო, ხო? ხო. მაგრამ იცი რა არის, რომ როცა რამე გენიალურს ვამბობ, ტრაბახობ კიდევც, ანუ გაძალებთ კიდეც რა ყველას რომ აღიაროთ რა გენიალური რამე ვთქვი. მაგრამ ახლა რაც ვთქვი, იმდენად ელემენტარულია, რომ უბრალოდ მაშინებს ის ფაქტი, რომ ამას ამდენი ადამიანი ვერ იაზრებს, ხვდები? მართლა ელემენტარული არის. აი 2x2 რო არის, ეგეც არ არის, 1+1 არის. გაწევრიანდით მეგობრებო niko.svanidze.com, მასალაც გელოდებათ ხოშიანი საცავში, ხოშიანი მასტერკლასები. და ნუ აი ჩატზეც გექნებათ თქმა, კაი?